აბა მოგესალმებით. ნაწილი თქვენგანი, ნაწილი თქვენგან უკვე იყო ახა ჩემთან, მეტამორფოზები როცა ჰქონდა, ერთი ლექცია მოსმენილი გაქვთ. დღეს ესე იგი გაფართოებული შემადგენლობა არის. მე თქვენს დასთან მაქვს სრულად ისეთი დამოკიდებულება, თავისებური დამოკიდებულება იმ ხრივ, რომ თავიდან ბოლომდე საქმის კურსში ვარ. სულ ერთი იმიდან რა იყო, რა არის და რა იქნება. ესე იგი, ვიღებ ინფორმაციას, რადგან ჩვენს ოჯახს ძალიან დიდი ისა აქვს. სიყვარული თქვენი დასის და საერთოდ ოჯახის. გიორგი ალექსიძე იყო ჩემი უახლოესი მეგობარი, ასე რომ ძალიან მიხარია, რამდენჯერა წავიკითხავამ თქვენ დასახელებას გიორგი ალექსიძის სახელობის. ვალეტი, ესე იგი, ძალიან, ძალიან დიდ კმაყოფილებას მაინიჭებს. ახლა შემოკარგებოთ, მე ვიცი რა, რომ აპირებთ მედეას დადგმას. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ მედეას შესახებ. სამწუხაროდ, მე ჩემს ძალებს აღემატება ევრიპიდე გავაცოცხლო და მოვიყვანო და აქ შეგახვედროთ, მაგრამ პატარა კომპენსაცია გვაქვს ასე. ევრიპიდეს ქართულ ენაზე საუკეთესო მთარგმელი ქალბატონი ნანატონია არის აქა და აი აგერ ახლა ორტომად გამოვიდა ევრიპიდეს 14 ტრაგედია. დღეს ჩემი ფონდიდან მინდა ეს ვთქვა, ქალბატონი ნანა გადასცემს მარიამს და ფაქტობრივად ეს არის თქვენი დასის ციგნები, ხო, შეგიძლიათ ისარგებლოთ. Da araris çudi rom ragatsa sva tragediya chearchiot ona. Ramdenadas me vitsi tken esegi tsinastar ukve media tsaikitxet ara teksti da albat tsaikitxet poeturi targmani ara kabaton nanas targmani tsaikitxet. Dges chven vilaparaket zalyan iset principul sakitxebze. Ახლა ჩვენ დღეს ვისაუბროთ, მოდით ერთ საკითხზე, ძალიან მწვავე საკითხზე. ეს არის ევრიპიდე. კარგი საქმე გაუკეთა მედეას თუ ფაქტობრივად შეურაცხო ქართველი ქალი? როგორც მე უნდა გითხრათ, რომ ძალიან ბევრ შემთხვევაში ნანასაც და მეც ქონია ასეთი კურიოზები, რომ სადღაც ვატარებთ მთელი გატაცებით ლექციას და ამის მერე იწყება კითხვები ასეთი, რომ ბატონო რისმაგ რა მოუხერხოთ ევრიპიდეს? ესე იგი, რა უნდა მოუხერხოთ, რომ რა უყო ქართველი ქალი, შეურაცხყოფა მიაყენა ქართველ ქალს? და ახლა მე მინდა დღეს ვისაუბროთ იმაზე, რა დიდი საქმე გაუკეთა ევრიპიდემ მედეას. მე მინდა იცოდეთ, რომ მედეა არის ერთ-ერთი ყველაზე უფრო პოპულარული ტრაგედია. მედეას ახლა არა ოფიციალური მონაცემებით არის 1000 რეცეფცია არსებობს, 1000-მდე სხვადასხვა ენაზე. და ძალიან საინტერესოა, რომ დაწყებული ანტიკურობიდან, როცა დაიწყო რეცეპირება მედეასი, ესე იგი, ვიცით, ახლა ბრწყინვალე იყო სენეკა, მაგრამ სხვა მწერლებიც, როცა ამ ისტორიას გადმოსცემდნენ, ფაქტობრივად ევრიპიდეს ინფორმაციას იმეორებდნენ. მაგრამ ჩემის აზრით, მედეა ევრიპიდესი არის მართლაც შეუდარებელი. ახლა დავიწყოთ ჩვენ ერთი ძალიან არსებითი საკითხით. გავარკვიოთ და ეს მე მინდა ჩემი აზრი გითხრათ. ევრიპიდე გენიალური ტრაგიკოსი, რომელიც პერსონაჟებს, როცა გამოიყვანს სცენაზე, გარკვეული მისია ეკისრება თან პერსონაჟებს, რა უნდა გააკეთონ. და ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ მედეა არის ერთ-ერთი ყველაზე უფრო პოპულარული სახე მსოფლიო ლიტერატურის ისტორიაში. ახლა ყოველ შემთხვევაში ეს ერთი 5 წლის წინ გერმანელებმა გააკეთეს ეს რეანჟირება სახეების და მესამე ადგილზე იყო მედეა მსოფლიო ლიტერატურის ისტორიაში. ესე იგი, თავისი, ასე ვთქვათ, ხსენებით, რეცეპირებით და ასე ვთქვათ, მოწონების კოეფიციენტით. ძალიან საინტერესო არის, რომ ძალიან ბევრს გონია, რომ იმიტომ არის ასე ყურადღება მიპყრობილი მედეას მიმართ, რომ აი შვილები დახოცა და რა უცნაური რამეა, რომ დედა როგორ აკეთებს ამას. თქვენ იცით ალბათ, რომ თვითონ ტრაგედია ბერძნებმა რომ ასე ვთქვათ შემოიღეს და დააფუძნეს, ეს ტრაგედიის კონცეფციას დააფუძნეს. რა არის ტრაგედია? ტრაგედია ახლა ყველა ამბობს, რომ რაც სიკვდილით ფტარდება. არა, არ არის ყველაფერი რაც სიკვდილით ფტარდება. ტრაგედია არის, რაც ფტარდება სიკვდილით, ისეთი სიკვდილით, რომელზედაც ჩვენ შეთანხმებული არ ვართ. მაგალითად,
თუ ადამიანი არის ავად და რაღაცა დაემართა, კი, დიდ მსუხარებას იწვევს, მაგრამ ეს არ არის ტრაგედია კაცობრიობისთვის, ეს არ არის ტრაგედია, ეს არის ამ ოჯახისთვის ტრაგედია შეიძლება. Მაგრამ ტრაგედია რაზე ჩვენ არ ვარჩეთ, რაზე არ ვარჩეთ ახმული, რომ დედა კლავს შვილს, შვილი დედას კლავს, რაღაცა ხდება ისეთი, რაზეც არ ვარჩეთ ახმებული და რაც გზარავს თავისი სწორედ უჩვეულობით. აი ეს ფიქრობენ ძალიან ხშირად, რომ მედეას ძირითადი ის რა არის, მომხიბლელობა, ეს ინტრიგა, რომ აი მოღალატე ქმრის გამო იგი კლავს შვილებს. ამდენად ესე იგი უნიკალური შემთხვევაა, თუმცა ბერძნულ მითოლოგიაში ბევრი შემთხვევაა სხვა, სადაც მშობელსა და შვილს შორის არ არის ესეთი ჯანსაღი ურთიერთობა და ესე იგი სხვას რო თავი დავანებოთ, მთელი პანთეონი ბერძენი ღმერთების თაობები რომ არის, მშობლები ხან ყლაპავენ შვილებს, ხან დედის წიაღში თქავენ და ესე იგი ასეთი ის არის შვილების მოსპობის, ანუ კონკურენტების მოცილების გზით წავიდა მთელი ბერძნული პანთეონი. მედეაში, როგორც ფიქრობენ უკანასკნელ ხანებში, თავი რა არის? აქ გამოყვანილი და რატომ არის მედეა დღემდე პოპულარული? გამოყვანილი არის ქალი, რომელიც უპირისპირდება პატრიარქალურ სამყაროს. და ეს არის მუდმივად, ესე იგი, თუ შეიძლება ასე ითქვას, აქტუალური თემა, მათ შორის დღესაც თქვენიც, რომ არის პატრიარქალური სამყარო, სადაც კაცები დომინირებენ და აი თქვენ წაკითხული რა ხანა გაქვთ, გავიხსენოთ ჩვენ ასეთი ამბავი, რომ არის თავიდან გახსოვთ ესე იგი გვამზადებს დრამატურგი იმისთვის, რომ რა როგორ განიცდის მედეა, რაც არის, რაც ხდება, გვამზადებს ამისთვის და შემდეგ აი გუნდი ღერის, რომ რა მოხდა, რომ აი ესე იგი მდინარეებმა აღმა დაიწყეს სხვა, ესეა ხო, არ მეშლება მე მგონი, და ესე იგი აირია ყველაფერი და ეს და რა ხდება. აი მამაკაცების არის მამაკაცთა მოდგმა და არის ქალთა მოდგმა და ეს მამაკაცების მოდგმა მიაღწია სრულ დომინირებას, დომინირება სიტყვა არა აქვს იმას ნახმარი, მაგრამ არია სამყაროც გაქრა სინდისი, ფიცის ერთგულება და სხვა და სხვა, რაც კაცობრიობას ფაქტობრივად კეთილშობილებას ანიჭებს და ესე იგი ეხლა რა ხდება? აი ეხლა იწყება ახალი ეპოქა, ანუ მოდის რაღაცა ახალი მოდგმა, ქალთა მოდგმა და ესე იგი აი ეს ქალთა მოდგმამ ვინ არის პროტაგონისტი ქალთა მოდგმის? მედეა რასაკვირველია. აი ამ ქალთა მოდგმამ უნდა ფაქტობრივად გამოასწოროს კაცობრიობა, გამოასწოროს ცივილიზაცია, გამოასწოროს საზოგადოება. და ჩვენ ვიცით, რომ ესე იგი ქალთა მოდგმა და კაცთა მოდგმა ფაქტობრივად აქ არის როგორც ოპოზიციური წყვილი. ესე იგი ასეთი მე მინდა იცოდეთ, რომ მითოლოგიაში ძალიან ცნობილი არის ასეთი რაღაც, რომ ყოველთვის კონფლიქტი რო ვითარდება, უნდა იყოს აუცილებლად არგუმენტები და ასე იგი თუ შეიძლება ასე ითქვას, არგუმენტი და ფუნქცია ამ არგუმენტის რა არის და აი მაგალითად მითოლოგიის ესეთი კლასიკური სქემა არის ასეთი, არის დადებითი ფუნქციით აღჭურვილი არგუმენტი და არის ვარყოფითი ფუნქციით აღჭურვილი არგუმენტი. აი ვარყოფითი ფუნქციით აღჭურვილი არგუმენტი უპირისპირდება ხოლმე დადებითი ფუნქციით აღჭურვილი არგუმენტი და ესე იგი ნიშნავს, რომ აი ეს ამას ან ამარცხებს, ან კლავს, მაგრამ მითებში არის ისე, რომ სამწუხაროდ თვითონ აღიჭურვება ხოლმე ეს ვარყოფითი ფუნქციით და შემდეგ ესე იგი აი ამასთან ხდება დაპირისპირება. და ეს არის აი მითების, თუ შეიძლება ასე ითქვას, მუდმივობის, ან მითოლოგიური ამბების მუდმივად ტრიალის ერთ-ერთი ძირითადი საფუძველი. აქ რაც შეეხება მედეას შემთხვევაში, არის შესაბამისად კაცთა მოდგმა და არის ქალთა მოდგმა და ძალზე საინტერესოა, რომ პირველად ევრიპიდესთან ქალთა მოდგმა იწყებს ბრძოლას რისთვის? თავის უფლებებისთვის. მე მინდა გავიხსენოთ, რომ მედეა ფაქტობრივად რას თხოულობს? თხოულობს იმას, რომ აი დამთავრდეს ის, როდესაც ქალი ყველაზე უფრო უბედურია. გახსოვთ აი მთელი ამ იმის შემდეგ მოდის მისი მონოლოგი,
რომ არის კორინთი, აი გუნაიკეს ექსელტონ დომონ რომ არის კორინთოსა და კალებო, აი მოვდივარ სახლიდან ესე იგი და ესე იგი გამოხედავს, იმიტომ რომ კორინთოსელი კალები იქ ფუსფუსებენ და სხვადასხვა რაღაცაზე ლაპარაკობენ, რაც ხდება. და იქ გავიხსენოთ, პირველად კაცობრიობის ისტორიაში ქალი გამოთქვას პროტესტს, რომ არაფერი არ არის ისეთი უბედური მათ შორის, ვინც სუნთქავს და აზროვნებს, როგორც არის ქალი. ქალი არის ყველაზე უბედური და ძალიან საინტერესოა, რომ ფაქტობრივად ევრიპიდე გვაძლევს ყველა პუნქტს, რაშია ქალი უბედური. ფაქტობრივად არის უბედური იმაში, რომ კაცის კუთვნილებაა, როგორც საგანი, თუ შეიძლება ასე ითქვას, რაც არ უნდა გააკეთოს კაცმა, ყველაფერი კარგია, მაგრამ ქალმა თუ დაუშვა პატარა შეცდომა, ხდება გაკიცხვის საფუძველი. ასევე იქ არის ძალიან საინტერესოდ, აი ამ მონოლოგში, ევრიპიდეს მონოლოგში, ეს არის ერთ-ერთი უბრწყინვალესი მონოლოგი, რომელსაც ეყრდნობა სხვათა შორის ფემინისტური მოძრაობა, თანამედროვე ფემინისტური მოძრაობა. ის აქ არის ძალიან უტოლვილობის, უცხოობის, ესე იგი, რომ აი თქვენ ქალი ყოველთვის არის მიდის ვიღაცის ოჯახში. ეს ოჯახი არის უცხო და მით უფრო თუ ბარბაროსი, ანუ არაბერძენი ჩამოვიდა ბერძნებთან, ეს უცხოობის ხარისხი იზრდება, რასაკვირველია, რომ აი იქ აქ ვინც არის, ამათ მეგობრებიც ყავთ, ყველა ყავთ და ქალს არ ყავს მეგობრები ისა და მერე. მაგრამ გავიხსენოთ აქა, რომ ქალი მშიშარა არის საერთოდ ყველაფერში, მაგრამ როდესაც საქმე ეხება მისი სარეცლის წაბილწვას, აი იქ ეს არის ყველაზე უფრო დაუნდობელი სისხლის მსმელი ქალი. და ევრიპიდეს სხვათა შორის ერთ-ერთი ყველაზე უფრო საინტერესო ეს აფორიზმი, რაც შეიძლება მოვიყოთ, არის რა, ყველაზე საშინელება არის ის დაპირისპირება, რომელიც ახლობლებს შორის წარმოიქმნება. ანუ ვინც არიან ახლობლებს შორის, აი ის შეიძლება იყოს ყველაზე სასტიკი დაპირისპირება, იმიტომ რომ სრულიად მოულოდნელია, ხო, რომ შეიძლება ცოლსა და ქმარს შორის წარმოიშვას. აი ახლა გავიხსენოთ ჩვენ, როგორ ავითარებს თანდათან ევრიპიდე აი ამ ხალს, ამ დაპირისპირებას. ესე იგი, თავიდან ჩვენ ვიგებთ ამ უბედურებას, რაც ხდება. გახსოვთ, თითქოს სრულიად ძიძა და გამდელია რა, ასე გახსენ, ძიძა და გამდელი არიან საუბარი, ვიგებთ და ისმის გვინვა მედეასი და ასე ვთქვათ ვიშვიში რა არის და როგორ არის. ამის შემდეგ იწყება ის, რომ მოდის კრეონი და ესე კრეონი ფაქტობრივად ბეჭედს უსვავს იმას, რაზეც ვილაპარაკეთ, რომ აი კაცებმა არის ყველაფერი, ეუბნება არა მარტო იმას, რომ შენი ქმარი იქნება ჩემი შვილის ქმარი, არამედ იმასაც, რომ შენ უნდა დატოვო დაუყოვნებლივ ქალაქი. და აი აქ დაუკვირდეთ, არის პირველად, რომ კაცებს ეშინიათ მედეასი, ამდენად ის ღირსეული პროტაგონისტია, ანუ ღირსეული წინამძღოლი არის ქალთა მოძრაობის, იმიტომ რომ ეშინია, რომ მე შენი მეშინია და ესე იგი უნდა წახვიდე, ვერ გენდობი ბოლომდე. გვახსოვს იქა, რომ მედეა ერთ დღეს გამოსტყუებს, გვახსოვს ისიც, რომ შემდეგ მოდის იასონი და კიდე მეორე ეტაპი კაცთა, თუ შეიძლება ასე ითქვას, აუტანლობის. ეს რა არის? გავიხსენოთ, იასონი ელაპარაკება მედეას სუფთა სოფისტური, ასე ვთქვათ, ლოგიკის საფუძველზე. რას ეუბნება იგი? მე კაცო, მიყვირს შენ, როგორ არ ხარ ბედნიერი? რა არის მშობლების ბედნიერება ყველაზე დიდი? როცა შვილები არიან კარგად. ამაზე ბედნიერი შეიძლება მშობელი იყოს? არა. ახლა რა შემთხვევაში იქნებიან ჩვენი შვილები კარგად? თუ მე ვიქნები შეძლებული კაცი და ბევრის გაკეთება შემეძლება. გახსოვთ თქვენ ყველას, კრეონი ქალაქის მართველია, ხო, კორინთოსის? და ესე იგი, ამდენად ჩემთვის გაუგებარია შენ რატომ არ ხარ ბედნიერი, რომ მე შენ გტოვებ და ესე იგი აგერ ვირთავ ამ იმას. კრეუსა არ არის სახელი, ხო, მიქა? სახელს არ ახსენებს ევრიპიდე. მერე სხვა წყაროებში არის კრეუსა, ან გლავკე და ესე იგი. მაგრამ აი შენ უნდა იყო ბედნიერი. აი აქ გახსოვთ, ესე იგი, ეს სოფისტიკა და ხალასი, ასე ვთქვათ, ემოციური დამოკიდებულება ეჯახება ერთმანეთს, რას ეუბნება მედიაში ასეთო და ისეთო, ახსენებს ყველაფერს
რაც გაუკეთებია მედიას მისთვის, მაგრამ საინტერესო არის აქ, რომ იკვეთება, რომ აი ამ შემთხვევაში ქალთა მოძრაობას და კაცთა მოდგმას შორის რატომ აქვს ქალს უპირატესობა? იმიტომ რომ მედეა არის ქალი, რომელმაც აი რას ძიძა ამბობს ამას, რომ მას გამარჯვების მოპოვება შეუძლებელია, ფაქტიურად ძალზე ძნელია შემასეგას, ყოველთვის გამარჯვებული გამოვა მედეა. რატომ გამოვა? იმიტომ რომ მას აქვს ჰელიოსის შვილიშვილია და ჰელიოსის შვილიშვილს აქვს რაღაცა ისეთი, რაც არის ზებუნებრივი, რაც არის ჩვეულებრივ ადამიანებზე უფრო მაღალი შესაძლებლობები. და გახსოვთ თქვენ, ესე იგი, მედეა საიდან არის ესეთი გრძნეული? შეუძლია ნებისმიერი წამლები, შეუძლია ბებერი გაახალგაზდაოს, პირიქით ახალგაზდა დააბეროს. Ну, арафери არ არის მისთვის ვიღაცის მოკვლა, მოწამვლა, არაფერს არ ნიშნავს, ესე იგი, იმიტომ რომ ამისი მწოდნეა, ესე იგი. და ესე იგი, აქ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი ეს ძალა მას აქვს. და რაც მთავარია, აქვს აგრეთვე, რაც მთავარია, ესე იგი, ღვთაებრივი წარმომავლობის, თუ შეიძლება ასე ვთქვათ, გარანტია, რომ არცერთ შემთხვევაში ჰელიოსი მას არ დატოვებს ისე, რომ ესე იგი, ვიღაცა საჯიჯგნად მისცეს. აი გავიხსენოთ, იქ არის ერთ ადგილას მედეა ამბობს, რომ მე როგორ იასონს გავხდი ჰელიოსის და ჰელიოს დავამცირებინებ იასონს, იასონის სასაცილოდ უნდა გახდეს ჰელიოსი, არის ასეთი მომენტი. ანუ მას მთლიანად შეგნებული აქვს თავისი უპირატესობა აი ამ ადამიანების წინაშე. ახლა მოდით ჩვენ ვთქვათ ასეთი ამბავი, რომ ესე იგი, იწება ფაქტობრივად აი ამის შემდეგ გვახსოვს იწება რა, რომ მედეა იღებს გარანტიას ეგეოსისგან, ანუ ეგეპსისგან, არა, ჩვენ ზოგი თარგმნის ეგეოსად, თუმცა უნდა იყოს ეგეპსი. ეგეპსი, ეგეოსის ზღვა ვიზახით, მაგრამ ეს არის ეგეპსის ზღვა, ხო? აი ესე იღებს გარანტიას, რომ კი ბატონო, ის შეწუხდება ძალიან, რომ შენ თუ გაგაგდეს აქედან რა უნდა ქნა, როგორ გვახსოვს იქ კრეონთან ერთ დღეს გამოსტყუებს, კი გნობს კრეონი, რომ ის ერთი დღე დამღუპველი იქნება, მაგრამ ერთი დღე მომეციო. მაგრამ ნუ რა ქნას ახლა, ამაზეც ვარის თქმა შეუძლებელი არის. და აი აქ ჩვენ ვიცით, რომ აი ამის შემდეგ მედეა კვლავ მოიხმობს იასონს და ძალიან საინტერესო არის, რომ აი ეს ემოციური ქალი უცბად გადაიქცევა უდიდეს მსახიობად, ხომ? ესე იგი, ფაქტობრივად იგი თამაშობს. რას თამაშობს? მიხვება ამ სოფისტიკაში. ბოდისაც იხდის, რომ ვერ გაიგო ის სოფისტიკა, რომ რატომ არ ახარ შენ ბედნიერი, როდესაც მე შენ გტოვებ და ესე იგი სხვა ქალთან მივდივარ. ის ამბობს მართლაც, რომ დაუკვირდი, ესე იგი, მე ნამდვილად ვწდები, ესე იგი, ეს ასე უნდა იყოს, როგორც შენ ამბობ. და იასონი იტყვის, მოეშვება გულზე, ესე იგი, ისიც კი გრძნობს, რომ მედეასთან დაპირისპირება მაინდამაინც დიდ სიკეთეს არ მოუტანს. და აი აქ გვახსოვს მედეა გამოსტყუებს ერთ მომენტს, რომ მე გთხოვ, რომ ჩვენი შვილები რომ იყვნენ კარგად, ამისთვის რა არის საჭირო? ამისთვის საჭირო არის, რომ შენი ცოლი თუ საცოლე, შენი ცოლი იყოს, ასე ვთქვათ, კმაყოფილი ჩემგან, მიიღოს ქრთამი ჩემგან. და აი გახსოვთ, ძალიან საინტერესოა, რომ ღმერთებიც კი, ესე იგი, იღებენ ამ ქრთამს, ანუ საჩუქარს იღებენ ღმერთებიც. ანუ ეს არ არის ისე დასაგმობი, თუ შენ ამას რაღაცა კეთილი მიზნისთვის აკეთებ. და ვიცით, რომ ესე იგი, მედეა აგზავნის საოცარ საჩუქარს, ეს არის პეპლოსი, რომელიც გაჟღენთილი არის ამ შხამით, და ვილაპარაკეთ სწორედ, რომ მედეას ძალა სწორედ ამაშია, რომ სხვას ეს არ შეუძლია გააკეთოს, შეუძლია მხოლოდ მედეას. აგზავნის აი ამ პეპლოს და ვიცით ისიც, რომ ესე იგი, მან ძალიან კარგად იცის და შვილებს გაატანს, რომ მივიდნენ, და ძალიან კარგია, რომ მოდის აქ უკვე ცნობა გამდელი მოყვება ბავშვებს და ამბობს, რომ კარგად მიიღო ძალიან ბავშვები, ძალიან ესე, თუ შეიძლება ასე ითქვას, რაღაც იდილის მსგავსი სურათი იკვრება. და ესე იგი, აი ეს რისთვის, რომ მერე კონტრასტი იყოს მაცნეს შემოსვლა, რომ მერე აი მაცნე, რასაც ამბობს, აი ის იყოს ამასთან კონტრასტულ დამოკიდებულებაში.
გამოხდება ხანი ჩვენ ვიცით, მაგრამ აი აქ იწება უკვე და ეს არის მსოფლიო ლიტერატურაში ალბათ ყველაზე უფრო საინტერესო წარმოდგენილი ჭიდილი. შურის მგებელსა, შეურაცხყოფილ ქალსა და დედას შორის, ესე იგი, რომ დედამ უნდა შური იძიოს იმისთვის, რასაც უკეთებენ აკა, მაგრამ მედეას აქვს ლოგიკა, გავიხსენოთ, ესე იგი, ეს კი არ არის შურის ძიება ისეთნაირი, რომ ესე იგი ფაქტობრივად არაფერზე არ ფიქრობს. მე უნდა გითხრათ, რომ აი ძალიან დიდი ის რო იყო მედეა, მაშინ ითარგმნა პანტელეიმონ ბერაძემ თარგმნა და საქართველოში დიდი აღელვება იყო კაცოს ევრიპიდე რაც უშვება და მეორე ქართულ მწერლებმა ზედიზედ დაწერეს კეთილშობილი მედეა ლამის ესე იგი რაღაცა შვილებს არ კლავს და ესე იგი იქცევა ძალიან კარგად. ასე რომ რომოეკლა ვთქვა კრეონი და კრეონის ასული ეს არაუშავს, მაგრამ აი ეს თავისი შვილები რახან არ მოკლა ყოჩა. და ესე იგი ძალზე საინტერესო არის, რომ აი ამ შემთხვევაში აი ეგ უცბად კონტრასტი, რომ შემორბის მაცნე და ძალიან მომწონს ეს სცენა ხოლმე. გინდა ცით, გინდა ზღვით, გინდა გზაზე წადი, გაიქეცი აქედან. რატომ? იმიტომ რომ რაც შენ გააკეთე ამის მსგავსი უბედურება არავის არ გაუკეთებია და არავის არ მოუწყვია და აღწერს მაცნე და თქვენ გახსოვთ რომ ბერძნულ თეატრში არასოდეს ყველაზე კულმინაციური ტრაგიკული რაც ხდება არასოდეს არ ხდება მაყურებლის თვალწინ. ესე იგი ეს ყოველთვის ხდება სადღაც და ესე იგი აი იმას აღგიწერთ მაცნე. მაგრამ ძალიან საინტერესოა ფსიქოლოგიური მომენტი, რომ აი თქვენ რო უყურებთ რაღაცას, არა, ესე იგი სცენაზე როგორც არ უნდა მაგარები ვიყოთ, გათამაშება იმისი, რომ კაცი კვდება და კაცმა სული დალია, ესე იგი ეს ძალიან სახიფათო არის, იმიტომ რომ სინამდვილისაგან შეიძლება ძალიან დაშორებული იყოს. მე ახლა ძალიან კარგად მახსოვს პატარები რო ვიყავით, დავყავდით მოზარდ მაყურებელთა თეატრში ხოლმე და ჩვენ დროს იდგმებოდა პარტიზანებზე და რევოლუციონერ ქალებზე და იყო ასეთი სცენები, რომ ქალი კვდება, ვთქვათ, და წერს სადღაც იმაზე. მე ეს პარაზიტი ბავშვები იღებდნენ ეგრეთ წოდებულ რაგატკებს და ესე იგი დაუნდობელი იმას კინძის თავს ღუნავდნენ, დებდნენ და ესროდნენ და ახლა იმას რო ხვდებოდა, აუ დაიძახდა, ცოცხალია, ცოცხალი იძახდნენ, ესე იგი რომ ამოწმებს, შემოწმება ხდებოდა ასევე. და აი აქ ჩვენ ვიცით, რომ აი ეს მაცნე, მაგრამ ეს ისე მოქმედებს აი ეს ხოლმე მაცნეს სიტყვა, რომ თვალხილულს ხდის თქვენთვის, ესე იგი, იმიტომ რომ აქ უკვე ფალში გამორიცხულია. სიტყვით გადმოგცემთ იმას, რაც ფაქტობრივად მოხდა. მაგრამ ეს რომ გენახათ თქვენ თქვენი თვალით, ახლა კინოში შეიძლება უფრო გააკეთოს ადამიანმა, მაგრამ თეატრში ძალიან ძალიან ძნელი არის თეატრში, მაგრამ აი ეს გადმოცემა სიტყვიერი ისევე როგორც მაგალითად ჰომეროსი რო რაღაცას აგიწერთ, ესე იგი ისე აგიწერთ, რომ მოკლედ თქვენ თლიანად მიყვებით აი მის თხრობას. არასოდეს არ დამავიწყდება, რომ აი როდესაც რაღაც სცენებს ჰომეროსიდან უყვებოდი ხოლმე ჩემ სტუდენტებს, ესე იგი რამდენიმე ცრემლი მოადგებოდა ხოლმე თვალზე და ეს არის ყველაზე უფრო ეს ნიშანი, რომ აი ეს ჰომეროსი, კი, ჰექტორის და ანდრომაქეს გამოთხოვის სცენა და ცრემლი მოადგებოდა ხოლმე და ესე იგი ახლა ამაზე ნაღდი ისა, რომ როგორ მოქმედებს ძველი წელთაღრიცხვის მერვე საუკუნეში ყოფი მწერალი, როგორ მოქმედებს ესე იგი თანამედროვე 21 საუკუნის სტუდენტზე, ეს არის ყველაზე უფრო ნათელი მაგალითი ამის. და აი ასე იგი ჩვენ შევიძლია ვთქვა, რომ აი აქ უკვე მედეასა დედასა და მას შორის, შურის გებელს შორის არის ძალიან საინტერესო, თუ შეიძლება ასე ითქვას, სულში რა ხდება, აი ამაზე უკეთ ძალიან ძნელია მომნახოთ სხვა ტრაგედია, სადაც არის ეს უკეთ გადმოცემული. ესე იგი მშვენივრად არის გადმოცემული და ძალიან კარგი არის, რასაკვირველია, თუ კი ამას აი ბალეტის ენით როგორღაც მოახერხებთ ამის გაკეთებას, აი მედეა ში რა მიდიოდა, რა ხდება. მედეა ვიცით რომ შვილებს კლავს და
აი ესე იგი ამის მერე არის ძალიან საინტერესო რომ აი ეს კაცთა მოდგმა იასონის სახით ახლა კრეონი და ის უკვე აღარ არსებობენ ესე იგი მოდის და გახსოვთ ესე იგი აბსოლუტურად რომ იგებს ამ ამბავს ჯერ მოდის ომახით რომ აი მედეას უნდა რომ მორო მედეას რა ვიცი ბოლო მოუღოს მაგრამ იგებს ასეთ ამბავს და რა არის ფაქტობრივად თლიანად ხდება თუ შეიძლება ასე ვთქვას კაცთა მოდგმის თლიანად ესე დამცირება ყველანაირად და კულმინაცია რა არის რომ აი ეს ქალთა მოდგმა რომელმაც ფაქტობრივად გაიმარჯვა ამ კაცთა მოდგმაზე ეს ქალთა მოდგმა ჰელიოსის ეტლით ესე იგი ფაქტობრივად ამაღლდება კი არ რაღაცა კი არ ემართება უბედურება პირიქით ესე იგი ადის ესე იგი ზევით ადის ზევით და ეს არის თუ შეიძლება ასე ვთქვას ერთ-ერთი ყველაზე უფრო საინტერესო ფინალი ესე იგი ეს არის Deus Ex Machina-ს ესე იგი ღმერთი მანქანიდან ესე იგი ეს ყოველთვის არის პერსონალური ტრაგედია შხომა გამოყენებული ეს ხერხი რომ შედის კონფლიქტი რაღაც ჩიხში რომ აი ვეღარ გადაჭრი რა და როგორ ესე იგი ბერძენი შეეჩვია იმას რომ ჯობია ასე დროს ღმერთი გამოვიდეს და თქვას რომ შენ ახლა ეს გააკეთე შენ ეს გააკეთე და არავინ აღარ ეკამათება და კონფლიქტი იჭრება ჩვენ ვიცით რომ ბევრ მწერალს რამდენი манипуляция ჭირდება იმისთვის რომ მერე თავისივე შეყვანილ ჩიხში გამოიყვანოს აი იქიდან ესე იგი თავისი პერსონაჟები და აი ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ რომ აი ამ შემთხვევაში ესე იგი მედეამ აღასრულა აი ამ ძალიან დიდი დაპირისპირებაში თავისი როლი როგორც პროტაგონისტმა ქალთა მოდგმისა და მე მინდა ესეც იცოდეთ რომ ფაქტობრივად ის არ არის ბედნიერი რაც გააკეთა ამითი მართალია მაგრამ ქალთა მოდგმამ მოიპოვა თავისი პირველი სერიოზული გამარჯვება ამ შემთხვევაში ჩვენ ვიცით რომ მე ქალთა უფლებებზე უფრო კარგად ილაპარაკებს არისტოფანე კომედია ილაპარაკებს უფრო კარგად მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს არის პირველი შემთხვევა როდესაც მედეამ აი ასე ძალიან სერიოზული ნაბიჯი გადადგა იმისთვის რომ ქალი გამოსულიყო საზოგადოების გამომსწორებლად რომ დაუკვირდეთ რაზეა ლაპარაკიათ როდესაც საზოგადოება მიდის იმ დონემდე რომ არაფერს აზრი აღარ აქვს არც ფიცს არც სიტყვას არც პატიოსნებას არაფერს ყველაფერზე საზოგადოება გაჩუმებულია არავინ ხმას არ იღებს არავინ არ ეკამათება კრეონს და სხვებს რომ რატო უკეთებ ამას მედეას ესე იგი საჭიროა რაღაცა მოხდეს ისეთი რომელიც საზოგადოებას შეძრავს თავისი უჩვეულობით შეძრავს და ამ ნაბიჯს ვინ დგას დგას მედეა ამდენად ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ რომ მედეა არის სრულიად უნიკალური პერსონაჟი რომელმაც ასე იგი სწორედ თავისი აი ამ თვისებებით დაიკავა ძალიან ესეთი საინტერესო ადგილი მსოფლიო ლიტერატურის ცნობილ პერსონაჟთა შორის ახლა მე ამის მერე ბუნებრივია ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ რომ ევრიპიდეს დამსახურება არის ის რომ აი ეს მედეა აქცია ასე პერსონაჟად მაგრამ მოდი ახლა შევეხოთ რა გააკეთა ევრიპიდემ იყო ამბები ასეთნაირი რომ ევრიპიდეს კორინთოსელებმა რადგან თითქოს მედეამ როდესაც მიდიოდა კორინთოდან ესე იგი ეს აღასრულა კრეონი და კრეონის ქალიშვილი ასე ვთქვათ მოკლა მაგრამ უნდა დაეტოვებინა კორინთო და შვილები რა ექნა იცოდა რომ რო დაეტოვებინა შვილები ისე ესე იგი აშკარად შურს იძიებდნენ ამიტომ წაიყვანა და არის ჰერა აკრაიელი ჰერას ტაძარში დატოვა იქ კი მწვერვალის ჰერას ტაძარში დატოვა და ესე იგი მაგრამ არ უშველა ამ ბავშვებს ამან კორინთოსელებმა მოკლეს ეს ბავშვები დახოცეს მაგრამ იმისთვის რომ თავისის დაეფარათ ცოდვა რადგან მედეას წყებას ვერ გადაურჩნენ იძულებული გახდნენ ამ ბავშვებისთვის ზეგლიც დაედგათ და იქ რიტუალი ჩაეტარებინათ ყოველწლიურად თორე ეხოცებოდათ პატარა ბავშვები იბადებოდნენ და ეხოცებოდნენ ეს ბავშვები აი ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ რომ აი ეს მოისყიდეს თითქოს ევრიპიდე ახლა მოისყიდეს თუ არ მოისყიდეს მე ვერ გეტყვით
იმიტომ რომ ევრიპიდეს ვერაფერს ვერ უზამთ, არ ვიცი ნანახო არ იცი შენ. ესე იგი, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ მისცეს ევრიპიდეს, მაგრამ რა გააკეთა ევრიპიდემ? ევრიპიდემ გააკეთა ის, რომ ფაქტობრივად შექმნა ძალიან საინტერესო ვერ, რას ეფუძნებოდა ევრიპიდე. ევრიპიდემდე არც ერთ წყაროში არ არის ნახსენები შვილები მოკლა. კი, ყველაფერი არის, რომ შეუძლია უამრავი საქმე გააკეთოს ისეთი, რაც ასე ვთქვათ, მაინდამაინც მოწონება შეიძლება ჩვენს მორალურ საზოგადოებაში აემსახურებდეს, მაგრამ ფაქტიურად ერთი არის, რომ შვილების მოკლაზე არაფერი არ არის ნათქვამი. ევრიპიდეზე რა მიმოქმედა, რა შეეძლო გაეკეთებინა? მას უნდა შეექმნა ტრაგიკული სახე, ხო? ამდენად ეს შვილების მოკლა მისთვის ძალიან მომგებიანი იყო, თუ შეიძლება ასე ვთქვა. გაკეთებელი იყო. ხო, ბჭყალებში მედეას შეეძლო, ხო, ეს ყველა ადამიანი ვერ გააკეთებდა ამას. მაგრამ მედეა იყო ამის გამკეთებელი და შეეძლო გააკეთებინა. იყო ასეთი ამბავი. ბერძნულ მითოსში და ფოლკლორში იყო ასეთი ავისული, ეს არის მორმო. ეს არის ესე იგი დედრული წარმოშობის ავისული, რომლითაც ბავშვებს აშინებდნენ, რომ გიკბენს, ეს გიკბენს, შენ მორმო გიკბენს. და ეს მორმო თითქოს იყო კორინთოში მითის მიხედვით და მან თავისი შვილები სტანთკა და დატოვა კორინთო. და ძალიან საინტერესოა, რომ ამ მორმოს, ასე ვთქვათ, ტაძარი, ანუ ეგრეთ წოდებული საფთობელა, იდგა ახლოს აი ამ ჰერას ტაძართან ახლოს იდგა. ჰერა აკრაია ტაძართან ახლოს იდგა. და აი აქ ფიქრობენ დღეს, რომ ევრიპიდემ ძალიან საინტერესო ტრანსფორმაცია მოახდინა. ესე იგი, რახან ლაპარაკი მაინც იყო, რომ აი კორინთოსელებმა ამისთვის ევრიპიდეს ეს მი, ესე იგი, ეს მან გააკეთა მართლაც დიდებულად. ახლა ისე, რომ მოწმენდილ ცაზე მისულიყო და შვილები მოეკლა, არ ივარგებდა. მან აი ეს მორმოს მომენტი გადაიტანა მედეაზე და ფაქტობრივად მედეას გააკეთებინა ის, რაც მედეას, ანუ იმ მედეას, რომელიც მითოლოგიურ ტრადიციაში იყო მანამდე, ჰესიოდედან მოყოლებული და შემდეგ არაერთ პინდაროსთან და სხვაგან, აი რაც არ გაუკეთებია. ასე რომ ახლა მე მინდა დაგისვათ კითხვა. სწორი გააკეთა ევრიპიდემ თუ არა ეს, როგორ ფიქრობ? სწორი და უკვდავყო აშკარად, ხო? ახლა ეს რომ მარტო ქმრის საცოლე მოეკლა, ესე იგი ეს ჩაულები მელოდრამის თემის იქით ვერ წავიდოდა, ხო? კეთილი. აი აქედან გამომდინარე, ჩემო ძვირფასო მსმენელებო, მე მინდა ახლა თქვენ ვიცოდეთ, რომ ესე იგი მედეას სახეს რა ახასიათებს შესაბამისად. ახასიათებს უნივერსალიზმი, ანუ ყოვლის მომცველობა. რომ ადამიანს თუ უნდა მონახოს რაღაცა თვისება და ამ ეპოქაში, რაღაცა ეპოქაში რაღაცა თვისება უფრო მიმზიდველი ხდება. აი ანტიკურობაში უფრო მიმზიდველი იყო ევრიპიდეს ვერსია შვილების მოკვლის. მაგრამ შუა საუკუნეებში წამოვიდა რა ვერსია? წამოვიდა ის ვერსია, რომ მედეა განასახიერებს რას? ლეკვი ლომისა სწორია, ძუ იყოს თუნდა ხვადია, ხო? რო ქალი და კაცი თანაბარი უნდა იყოს. და აი შუა საუკუნეებში რაც შეიქმნება, ესე იგი ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი ამ ხას ავითარებს. შემდეგ საკმაოდ გვიან უბრუნდება აი ამ ჩაულებ ევრიპიდესეულ ვერსიას მსოფლიო კულტურა რენესანსის ეპოქაში და პოსტრენესანსულ ეპოქაში. მედეას თემა ისევ წინ წამოიწევს და ძალიან საინტერესო არის, ეხლა მე რომ არ გამიგზელდეს, ძალიან საინტერესო არის რა ხდება მე-20 და 21 საუკუნეში. მე-20 საუკუნეში ძალიან საინტერესო თემა არის დრამატურგებისთვის, რა, ლტოლვილის თემა, ლტოლვილები. აივსო ევროპის ქალაქები ლტოლვილებით, აი ომების შედეგად, პირველი მსოფლიო ომი და ეს ხალხი გარბის, ასე ვთქვათ, თავის საცხოვრებლიდან მიდის სადღაც ქალაქში. და ეს მედეას თემა აი აქ გამოიყენეს და მე მინდა გითხრათ, ბერტოლ ბრეხტი გაგიგიათ ყველას იმედია. აი ბერტოლ ბრეხტი აკეთებს ძალიან საინტერესო წერილს, წერს, ესე იგი არის ასეთი მედეა ლოძიდან. და ესე იგი ფაქტობრივად არის რაზე აქ ალაბარაკი, რომ ბერლინი აიფსო, აიფსო ლტოლვილებით და ესე იგი. და მე მინდა ძალიან საინტერესო
წაგიკითხოთ. Აი, იყო ასეთი ჰელგა ნოვაკი, პოეტესა, რომელმაც თქვენ გახსოვთ, რომ ესე იგი არის მარია კალასი იყო მედეას როლის საუკეთესო შემსრულებელი, არა? პაზოლინის ფილმი ალბათ ვერ თქვენგანს ნანახი აქვს. Და აი მარია კალასი გარდაიცვალა და ესე იგი ამან დაწერა მედეა შენ შვენიერო ნუ დაითრგუნები 40 ტალანტისათვის, რომელიც მან მიიღო ქალაქ კორინთოსიდან. იგულისხმება რომ ევრიპიდემ რაც მიიღო ეს 40 ტალანტი. Ამის საზღაურად დამწერმა რომ თითქოს შენ გბრალდება ბავშვების დახოცვა, მე ვლაპარაკობ ევრიპიდეზე, ხომ გესმის? აქედან მოყოლებული ნადირობენ შენზე ლიტერატურები, როგორც მკვლელზე, ფურიაზე, უწმინდურზე, თუმცა მე შენ კარგად გაგიგე, ვისაც არაფერი აქვს ფეხზე მიბმული, უკეთ სირბილი შეულია, მაგრამ მე არ მსურს დავინახო, რომ დანაშაულის ჩამდენი საზოგადოება, გახსოვთ ჩვენ ვილაპარაკეთ დანაშაულს, საზოგადოება ჩადის და აი მედეას დამსახურება ეს არის. თავის სისხლიან ხელებს შენს კაბას აწმენს. Და ასე იგი ამ ნაწილიდან ეუნება, ასე იგი ბოლო ის არის ასეთი, რომ კიდე უნდა გიამბო შენ ისა, რომ მარია კალასი მოკვდაო. აი მარია კალასი მოკვდა, ჩვენ ცოცხლობთ და ჰოპლა, ჩვენ ცოცხლობთ. დიდი მადლობა ეს. კეთილი. ეხლა მე მომეცით უფლება, რომ თქვენი მომდევნო სპექტაკლი რო იქნება, მედეა რო იქნება, გატაცებით დაგიკრათ ტაში. კეთილი, ჩემო კარგებო, აი მე ყველას ეხლა გირიგებ ამ იმას. დღეს რაზეც ვილაპარაკეთ. ყველას დაურიგეთ. ძალიან კარგია, რომ მზად იყოთ სანამ დადგავთ ამ სპექტაკლს, რა თვითონ გაიჟღინთოთ ამ. მე მაქვს თქვენთან სურვილები, რომ ყველაფერი კარგად წავიდეს და მალე ვიხილოთ ეს სპექტაკლი, ასე ვთქვათ, განხორციელებული. კარგი. Thank you.